Tarobis Arabi Mamdono Ertikweris Ranmal Bashimeretis Region Shimusha Benamisha Sahab Dreslutta Ishigramar Tom Tarobis Thomas Premier Mavano Merabishul Madanats Hada. Visit me to call that earlier, Dead Maromeli Minister Romal Ryan Shichawa Merabishul is Dance Hadabit. Tarobis Arabi Meretis Mosahloba Samushau Ted Mastrats Nomendamat Problem Eps Moismen. Premier Maaseve Agnishnarum Meretis Vela Ryan Shash and the Basava, the Mopomotaba Umushavata Agrits Hortutaishi. As a Vishes Alliance Rolabis Dromarobas Matisham Romi Rehabilitatis Misnit Premier is Dance Hadabit. Ertzurian მუშაობის შედეგების მიხედვით მომავალი წლის ბიუჯეტში კორექტივები ჩევა. ხარა გაუჩნდა ვანში, ჩვენ ვიწყებთ ახალი სავანტყოფო მშენებლობას და ამით პრაქტიკულად იმერეთში ჩვენ დავასრულებთ ყველა რაიონში იქნება სავანტყოფო. ასევე ჩვენ ვიწყებთ ძალიან ბევრი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების საწარმოს მონახულებას, ჩვენ ვაპირებთ რამოდენიმე ირიგაციის არხის გახსნას, ჩვენ ვაპირებთ შევხვდეთ ჩვენ გლეხებს და მოუყვეთ მათ რა გეგმები გვაქვს ჩვენ სასოფლო სამეურნეო პროდუქციის ექსპორტთან დაკავშირებით. ჩვენ მოვლით აბსოლუტურად იმერეთის ყველა რაიონს, მაგრამ ბუნებრივი ამას გავაგრძელებთ და საქართველოს ყველა რეგიონში ჩავალთ, ისედაც ჩავდივართ რეგულარულად და დაველაპარაკებით ხალხს, რათა გავიგოთ მათი პრობლემა და მეორესრულ გავაცნოთ.